ჩვენი სტუმარია საპენსიო ფონდის გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი ჭიჭინაძე. მოგესალმებით ბატონ გიორგი და მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. გიორგი, დავიწყოთ მაინც ერთი წლის შედეგების შეჯამებით. რა აჩვენა ამ ერთმა წელმა, პრაქტიკაში როგორ იმუშავა ამ ახალმა რეგულაციამ და ვთქვათ თუ იყო 100 დამრღვევი ორგანიზაცია, მათ შორის კერძო სექტორიც და ვთქვათ სახელმწიფოც, რამდენი შემცირდა აი პროცენტულად, რომ დავინახოთ დიდი სურათი. კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. როგორც მოგეხსენებათ, 2025 წლის 1 მაისიდან შეიცვალა დეკლარირების სისტემა. ორი დადებითი ეფექტი ჰქონდა, ეს არის სიმარტივე დამსაქმებლებისთვის და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ აქტიური კავშირი ჰქონდა დამსაქმებელთან, ძალიან ბევრი შეხვედრა გავუმართეთ და თითქმის ყველა მათი წუხილი გავითვალისწინეთ. მეორე დიდი ეფექტი არის, როდესაც დამსაქმებლები უკვე ვალდებულებას ასრულებენ დასაქმებულების მიმართ. თვითონ სისტემაზე რომ მარტივად ისე ვთქვათ, ეს არის, როდესაც ორი დეკლარაცია, საპენსიო შენატანების დეკლარაცია და საშემოსავლო სამსახურის საშემოსავლო განაცემების დეკლარაცია გაერთიანდა. საშემოსავლო დეკლარაციის სავადო თარიღი არის ყოველი თვის 15 რიცხვი. როდესაც 15 რიცხვში წარადგენენ დეკლარაციას წინა თვის მონაცემებზე დაყრდნობით, შესაბამისად აქედან ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას 15 რიცხვში ან მანამდეც სისტემის საშუალებით და შემდეგ უკვე სისტემა უყურებს შემომდევნო დღეს თუ ვინ მოახდინა ბალანსის შევსება. თავარი წყარო არის დეკლარაციის დახურვის, არის ბალანსი უნდა ჰქონდეს ჩვენთან საპენსიო ფონდის ადმინისტრების სისტემაში შევსებული. თვითონ შემოსავლების სამსახურში, როდესაც წარადგენს დეკლარაციას, იქ ნათლად, წითლად უჩანს, რამდენი უნდა განახორციელოს საპენსიო ფონდში კონტრიბუცია იმ თვის. ყველა თანამშრომელზე. ყველა თანამშრომელზე, ჯამური რიცხვი. შესაბამისად, როგორც კი მარტივად ბანკის გადარიცხვის მეშვეობით შემოიტანს თანხას, დეკლარაციის დახურვა ხდება მყისიერად. ეს არის უკვე პროცესი აწყობილი, რომელსაც არის ძალიან მარტივი და ნებისმიერ დამსაქმებელს შეუძლია მარტივად განახორციელოს ერთი თანხის ჩარიცხვით ბალანსის შევსებით და თან ზუსტი თანხაც მიეთითება. შემდგომ ეტაპზე უკვე ერთვება მეორე დღეს უკვე სისტემა მონიტორინგის დეპარტამენტი, როდესაც უკვე გადაატარებს ამ განხორციელებულ დეკლარაციებს მონიტორინგს და თუ აღმოჩნდა რომ რომელიმე კომპანიას არ აქვს შევსებული დეკლარაცია არ წარმოდგენილი არ არის ან დაარღვია თანხის ჩარიცხვა ვადა, ჩვენ აქ კაფეოთ მინდა ვთქვათ, რომ თუ რამე ტექნიკური ხარვეზი აქვს, ამას ყოველთვის ვითვალისწინებთ და ჯარიმას არ ვწერთ. როგორ ხდება შეტყობინება მოდის წინასწარ თუ როგორ ითვალისწინებთ? ვიღებთ მათგანაც ინფორმაციას, ან ბანკისგან ვიღებთ, ჩვენ სისტემა აწყობილი გვაქვს ყველა კომერციულ, თითქმის ყველა კომერციულ ბანკთან და შეტყობინებას ვიღებთ, რომ ან ბანკი გვწერს, რომ ვერ მოხერხდა ტრანზაქციის განხორციელება თავის დროულ ვადაში, ან დამსაქმებელი მოიწერება, შემდგომ ვაანალიზებთ და შესაბამისად, თუ აქვს დაკისრებული ჯარიმა, ეს ნორმატიული აქტი და კანონი თუ აქვს უფლება, რომ გავათავისუფლოთ. შედეგად მივიღეთ 1 წლის მანძილზე ძალიან დადებითი და პოზიტიური შედეგი, რომ დაახლოებით დამსაქმებელთა რაოდენობა 30-დან 35%-მდე გაიზარდა და დასაქმებულთა რაოდენობაც გაიზარდა დაახლოებით 40%-მდე. ეს ვისაც დამსაქმებლები, რომლებიც ურჩი დამსაქმებლების შემცირდნენ 35%. გაიზარდნენ სისტემაში შემოსვლით, რომლებიც სისტემაში არ იყვნენ ჩვენ სისტემაში და დასაქმებულებიც დაემატათ, რომლის მიმართაც მაგალითად არ ახორციელებდნენ ვალდებულებებს. ანუ პრობლემა ისევ რჩება დიდი გიორგი. ეს არის ძალიან საინტერესო. ანუ ძირითადი ნაწილი მოცულია თუ ძირითადი ნაწილი ჯერ დარჩენილი გაქვთ? რა თქმა უნდა, პრობლემა ძალიან არაა დიდი დრო და მაგიტო გეკითხა. კი ბატონო, მაგრამ რა თქმა უნდა, პრობლემა შეიძლება ძალიან რადიკალურად შემცირდა, ესე ვთქვათ, შეგვიძლიათ. აი თქვენ ახსენეთ მაგალითად, რომ 100 ურჩიდან რამდენი დარჩა. დაახლოებით ეხლა თუ შევადარებთ, რომ წინა პერიოდამდე ვინც არ იხდიდა და ვალდებულებებს გროვდებოდა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ X%-მდეა ჩამოსული ამათი ურჩი კომპანიების რაოდენობა, რომელსაც კიდე შეიძლება ამ დეკლარაციებს არ ხურავენ, თანხებს არ რიცხავენ და ასე შემდეგ. მხოლოდ 6, ანუ ძირითადი ნაწილი გაკეთდა. ძირითადი ნაწილი ამ ახალმა სისტემამ მოაქცია დისციპლინარულ რეჟიმში.
ანუ მიაჩვია დისციპლინას, მიაჩვია გადახდის და მონაწილის მიმართ ვალდებულების აღებას. ჩვენ ფონდის მთავარი მიზანი არის მონაწილის ინტერესი. ჩვენთან ფონდში დაახლოებით ძალიან ბევრი განცხადება შემოდის, რომ დასაქმებულები ითხოვენ თავიანთ დანაზოგების შესახებ ინფორმაციას და თუ რატო არ არის, იმიტომ რომ უნდა ვთქვათ, რომ მურჩი კომპანიები ან კომპანიები, რომელიც ვალდებულებას ნათპირნათლად არ ასრულებდნენ, აკლებდნენ მონაწილეებს თავიანთ შენატანებს. ეს შენატანები შემდეგ რა თქმა უნდა, კარგავდა ამონაგებს, იმიტომ რომ ყოველი თეთრი მიდის ინვესტირებაში და ყოველი თეთრი თავისი ამონაგები აქვს. თუმცა ეს ამონაგებს ვეღარ მიიღებენ, ხო, ის დასაქმებულები? ეხლა არის ახალი პროცესი კიდე უკეთესი, იმიტომ რომ თუ ვერ გადაიხადა და ურჩი კომპანიები კიდე დარჩნენ, დარეგულირებულია უკვე საურავით. ანუ ყოველდღიურად ერიცხება იმ მონაწილის შენატანი შესაბამისი საურავი წლიური რაღაც პროცენტის ოდენობით არის, ეს არის რეფინანსირების განაკვეთს დამატებული 5%-ის ოდენობა და შესაბამისად დააგვიანებს იმ დღეებზე დაერიცხება საურავი და ისიც მონაწილის არის, ის უკვე მონაწილის არის სრულიად ჯარიმა თუ მიემართება ბიუჯეტში, საურავი მიემართება მონაწილეზე. ეს ძველ დაგვიანებებსაც ეხება თუ მიმდინარეს? სამწუხაროდ ძველ დაგვიანებებზე ეს არ არის, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ძალიან დიდი რაოდენობა იყო ძველი ვალდებულების შეუსრულებლობა, როგორც კომპანიების რაოდენობის კუთხით, ისე ჯამური ვალდებულებების, რამდენიმე 1000 კომპანია მილიონ ლარებზეა საუბარი, როდესაც ვალდებულებები აქვს შესრულებული. ჩვენ რა თქმა უნდა იმის მონიტორინგსაც ვახორციელებთ და უკვე ძალიან კარგი შედეგებზე ვართ, აქაც ძალიან ბევრი უკვე კომპანია, რომელმაც ვალდებულებაში ასრულა ყავს, დამონიტორინგებული და ასევე როდესაც უკვე თვითონ დაიწყეს ვალდებულებების შესრულება. აი რა თანხების მობილიზება მოხდა, ეს თუ გაქვთ ეს მონაცემები თანხობრივად? მე შემიძლია ვთქვა, რომ სადღაც 1 წლის მანძილზე ძველიც და ახალიც 60-დან 100 მილიონ ლარამდე არის უკვე მობილიზებული ამ მონიტორინგის შედეგად. ეს ძალიან კარგი შედეგია 1 წლის მანძილზე, იმიტომ რომ უკვე ხმაც კომპანიები მიხვდნენ, რომ უნდა გადაიხადონ ეს ვალდებულება, რომ ესე არ მოხდება, რომ საპენსიო ფონდი მონაწილის ინტერესებს გაატარებს და ყოველთვის დაამონიტორინგებს და შედეგები ესევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ 2024 წელს 2024 რო შევადაროთ 2025-თან გაზრდილია კონტრიბუცია შენატანი, ეგრევე წოდებული 130 მილიონი, 140 მილიონი ლარით. ეს ნიშნავს, რომ ახალი სისტემა ძალიან წარმატებულია და ძალიან დისციპლინას ემსახურება დასაქმებულების მიმართ. ძალიან კარგი თემა შეეხეთ, ახლა ვაპირებდი ამის თქმას, როგორც წესი ახალი რეგულაციები, სთვის 1 წელი არის მაინც საპილოტესავით, საპილოტე რეჟიმივით. რამე ცვლილებას ხომ არ გეგმავთ ამ რეგულაციაში, რამე სიახლის შეტანას, რაც თქვათ პრაქტიკამ გამოკვეთა, თუ დატოვებთ ასე და გაგრძელდება მისი მუშაობა ასე? ჩვენ ყოველთვის პირველი რომ ბიზნესთან აქტიურად მუშაობთ, ბიზნეს ასოციაციასთან მუშაობთ, დაინტერესებულ მხარეებთან, ასევე ეკონომიკის სამინისტროსთან ყოველთვის მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს. პრაქტიკიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შეიძლება დადგეს საჭიროება რაღაც ცვლილების დახვეწვის, გამართვის, კანონში ცვლილების. ამ ეტაპზე ჩვენ მოსაზრებები შეიძლება მუშაობთ და წარვადგინოთ დაინტერესებულ მხარეებთან და პირველ რიგში არის რომ რა თქმა უნდა, ფონდში შიგნით მენეჯმენტთან უნდა მოხდეს, საბჭოსთან უნდა მოხდეს შეთანხმება და შემდეგ უნდა მოხდეს საზოგადოებისთვის წარდგენა ცვლილებებთან დაკავშირებით. მაგრამ თქვენ მოგწონთ ეს რეგულაცია? მუდმივად აქტიურად გაუმჯობესებაზე მუშაობთ, რა თქმა უნდა. ეფექტიანი არის ეს რეგულაცია? ეფექტიანი არის, რა თქმა უნდა, აი შედეგები, 1 წლის მანძილის შედეგები გვაცნობს, რომ ურჩი კომპანიების რაოდენობა რადიკალურად შემცირდება, რადიკალურად მონაწილის ინტერესი იქნება პირველ რიგში, რა თქმა უნდა და ჩვენ არასდროს არ უნდა ჩაითვალოს ისე, რომ დამსაქმებლების მიმართაც არ ვართ მხარდამჭერები. პირიქით, ეს რაც განვახორციელეთ 1 წლის მანძილზე, ეს არის ის შედეგი, რომ დამსაქმებელთან კომუნიკაციის შედეგად მოვედით. აი არ იყო საჭირო ორი დეკლარაცია, არ იყო საჭირო დამატებითი ადმინისტრაციული პროცედურები და ასე შემდეგ. შესაბამისად მოვედით ამ ეტაპამდე. ძალიან მოკლედ რომ განმარტოთ, ძალიან შეზღუდულები ვართ დროში, იმიტომ რომ ერთია დანაზოგების აკუმულირება ანგარიშებზე და მეორეა ამ დანაზოგების გამოყენება. ესეც ერთ-ერთი აქტუალური თემა. კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, მუდმივად ისმის ეს კითხვები, ვის და როდი შეუძლია ამ დანაზოგით სარგებლობა? პენსიის სარგებლობა შეიძლება რამდენიმე ეტაპია.
რამდენიმე ტიპია, ეს არის საპენსიო ასაკსო დაუდგება, შემდეგ არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან დაკავშირებით, როდესაც მათ შეუძლიათ გაიტანონ სტატუსს თუ მიიღებენ და ამას განმარტავ, არის ქვეყნის დატოვების შემთხვევაში და მემკვიდრეებს შეუძლიათ რომ გაიტანონ. ამავე პერიოდში ხა გავრცელდა ინფორმაციები და მინდა გამოვიხმაურო, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსის მიღება, ეს არ არის ახალი, ეს ძალიან ბევრი მონაწილე ყავს ამ სტატუსით. ეს არის, როდესაც სამედიცინო სოციალური შემოწმების ექსპერტიზას გაივლის, ჯანდაცვის სამინისტროს პრეროგატივაა და ამ მონაწერს ოფიციალურად წარმოადგენს, პირს შეიძლება მიიღოს ერთიანი გადახდით, მთლიანი თანხა ან აირჩიოს პროგრამული ყოველთვიური შენატანით. ეს არის ძალიან ბევრი დაავადება განსაზღვრული კანონით, რომელიც შეუძლია დაადგინოს ექსპერტიზამ და მიმართონ ჯანდაცვის სფეროს წარმოადგენლებს, ჯანდაცვის სამინისტროს და შესაბამისად დაკვალიანდებიან თუ რა დაავადებებზეა საუბარი და რის გამო მიიღებენ ამ სტატუსს, ხო და შემდეგ პირველად წარმოადგენენ ძალიან ხშირი ყავს და შეუძლია თავისუფლად აიღონ ეს თუ აქვთ გამოხატული დაავადება ამ აქტით ჩვენ გავცემთ პენსიას. ანუ 4 შემთხვევაა. ერთი არის ასაკი, ერთი არის შშმ პირის სტატუსი, ქვეყნის დატოვება მუდმივად და ასევე გარდაცვალების მემკვიდრე იღებს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, საინტერესო მიმოხილვისთვის და ინფორმაციისთვის.